მადლობა, მარი, მადლობა. ერთი წამით ხმა გამართული იქნება ახლა. სტრიმი მალე დაიწყება. Ну, შეიძლება რეკორდი. მადლობა, მარი, მადლობა. აბა, ვინ ხარ თქვი? ვინ ხარ დაწერე კომენტარებში?
და გამარჯობათ მეგობრებო, მე ვარ შოთა ციკლაური. მე დღეს მე მოდით ამ შოთა ციკლაურს. და გამარჯობათ მეგობრებო, მე ვარ შოთა ციკლაური. მე დღეს იმდენი ხნი რომ მე მზადავდი. მე 4 ლაიქი აქვს. ძალიან მაგარია. აი მე. მხეცი აქ არის. დღეს ჩვენ გავშენ. შენ რო ფაიტის მხეცი. ნუ, არა. ტელეფონების მხეცი. ნიკა გუდაშვილი. გუდაშვილი და ისინ მეძახი. ა მაინკრაფტ გავსტრიმავთ, რა თქმა უნდა. სხვა რა უნდა გქონდეს გასასმინიაბა, ხო? მარტო რაღაც Раб король. Может, пока мы поговорим про Йоджина, короля всех крабов. Это я. Я это краб король. Чус. Творлецы организуют. იქა რა დამეხმარე რა სტრიმში ხო ვარ გეიმერები კარი და რაზე დაგეხმარო არ ვითამაშეთ ერთად რა უკვე 4-ნი ვართ ბიჭებო რეკორდი მოხსენით აი ეგარე მეგობრებო თქვენ გინაცვალეთ მოკლედ აკ გაგვიწმინდა როგორ ხედავთ მაგრამ ჩვენ არანაირ წვიმის არ გვაჩინია. ბიჭო, ზომბი კასკით. ნახე, წყლიდან ამოვიდა ესეთი. ბიჭო! ოპა! ნიკოლოს. გაჩერდა. ეს მახტება. დებილო შენ. ხი გაჩერდა. არა უშვის მე. თვითონ გაჭერდა. და აღარ მომ. თითქოს კომენტარს წერდე ისე ამბობ რა. აღარ ირთვება. ძროხიტო. რაზნიშნავს ინტერნეტი არ არის. რაზნიშნავს. აბა. მომე. მაცადე ბიჭო. აა 4 მინუტზე. სო არ მოუჭერს. აი პირდაპირ ლაივში რო ვიყო, აი ეგრის რატო არ გამოდის? ხან გაჭედავს ეს ლაივი, მე ნერვები მეშლება ხო. ბიზეს. აი ნახეთ ეს დრაკონა. ეს წვიმა კარგად მომდის რაღაც. აი ორნი არიან მეგობრებო, ორნი, მაგრამ მოუკარ. ჩემ სადაც ჭედავს ნიაკო.
მეხუთე კაცი ბიჭება რეკორდი Your channel. რა ხდება Minecraft stream 1? ვინი მიყურებს ვინ? 6. ვინ ხარ დაწერი გეხვეწები? ვინ ხარ მითხარი გთხოვ? ბიჭო ბوار გააბრაზოთ. ა მითხარი დროზე რა. თორემ ეს კი მომცა. ა მოდერსვენა ცვალე აქ ხარ ხო? დაწერე ვინ ხარ ახლა დროზე და დავიწყებ. ან მეხუთე, ან მეექვსე. რომ გამორთავს ვაფშე. სტრიმს. თქვა თქვი რა, გამოიწერე ვინც მიყურებ. კარგით, თქვენoro, მაგრამ ეხებით ვინც მიყურებთ. რომ გამორთავს სტრიმს. ეს შეჭირდება ეს სტრიმი. თქო, გამომიწერე თქვენorma და დალაიქეთ ვიდეო. გევედრებით რა. მაგალითად, მა ერთი მოდერი მყავს, მაგარი მოდერია. ეხლა მეც მოვიდა. ვინ მოვიდა? ბიჭო, შენ ხორი. ექვს მივარ ჩატში, ძალიან მოხარული ვარ თმებს ვენაცვალე. უფ, 4-ნი უკვე. არა ღმერთო, არა რა. ბიჭო, ვინ არის კრაბკაროლი? ბიჭო. რას გადავიღოთ Minecraft-ზე თუ ცხედავთ? Minecraft-ზე ვიღებ ბიჭო სტრიმს და მოდი რა თუ მეხმარები დამეხმარე მას. და რაში დაგეხმარ? ისედაც სულ ადვილად სად თამაშობ? არა, არა, მოდი დამეხმარე. აი დაუჩეხოთ ისინი. კრიპერი აფეთქდა? არა მგონი. ხო, კრიპერი აფეთქდა. და ამის დედაც ჯეკ. ბატონო. ეხე რა ხდება? ფუშენი. ხე ჩემი რა ხდება მოკლედ. სახლი არ დავშალოთ, მაგრამ ცხოვრობთ იმ ნაქირავებში, რომ უფრო კარგად იცხოვრებ ადამიანი. ხო. შენ იდიოტო აბა. ჩვენ თვითონ არავა შენ სახლი. ერთი ნუბი გადიოდა და გაუყიდეთ. კი. და გაუყიდეთ ამ ნუბს. კუსტიკებზე. ნემ ძო. და ყველაზე მთავარზე. ნიცაზე. მოდი შევამოთ მათ ჩეტი. აბა, დამეტო. და მეტო კოსიტა აღარაზრს არ იმღეროთ. ძალიან ცუდი სიტყვაა ეს. და ნიშნავს მომცი შენი პატარა რაღაცა. ჭეზე იწება. ჭუ. და მე ისევ ჭუ. ერთი წამით მაგრამ ხო
ვაგრძელებთ, წინს ვაგრძელებთ 4 ლაიკი, 3 მაყურებელი. ვაგრძელებთ წრიმს. ნიკა მოდი ვთამაშობთ უკვე, ვიწყებთ. მაგარი სტრიმი უნდა გავაკეთო დღეს, აი ძალიან მაგარ სტრიმს ვაკეთებ. სამნი ვარ ჩატში, მე გადავებით მეგობრებო. ჰო, კომენტარებში დაწერე. მოდერი ოთახში მყავს. ოღონდ გავაგრძელებ თამაშს. ვაგრძელებთ კარგად.